Azovich, beb goni bedi gamexta vicho. Au amit sagma ukuma gamagemi. Ibaton ag a agerat Azovich. Shekhede gazetchin azeria. Kavich stop sasiamono garegnobis mamakats. Შეიძლება სასიამოვნო გარეგნობა არ მქონდეს, მაგრამ მამაკაცი ხოვარ დაზოვიჭი, რა იყო ბიჭო, რა არის დასაცინი აქ. შეხედე, აუცილებელია კონდეს ხუჭუჭა თმები და ცისფერი თვალები. მე მეძებს დაზოვიჭი ეგ. შეძმობას მიწავო ხუჭუჭა თმები და ცისფერი თვალები. მე მაგაბა ვისა აქ. შეხედე, კიდე რა უწერია? დედა რა ტყუილად დაურბოდი ბიჭო ვოლგოგრადში თურმე გადაშალე გაზეთი და წეიგით აგერ არ არის მანდილოსტები. შეხედე, რა უწერია? უნდა კონდეს შემოსავალი 800 ლარიო დაზოვიჭი. ოდი ორივე შეხვდეთ დაზოვიჭი და ორივე ერთად კი გვაქვს 800 ლარი, ხო? იგახუტნე. მოგესალმებათ, კავკასიური ჯიშის ორქიდია, ჯიმი ჯაბასტიაბესაძე. ოდიში, ამას შევინახავ 13 გვერდზია. საკმაოდ სახალისო ნიუსი უფრო სახალისო ჯაბოვიჩისგან. თბილისში ცხოველთა თავშესაფარში კვერნა და მელია შეიპარა. ეთყობა ტყეში ლომს ეჭუბლე და პოლიტიკურ თავშესაფარს ეთხოვენ. როდესაც დარაჯმა მელია და კვერნა დაინახა, ჯერ ვერ მიხვდა ეგონა ან თვითონ იყო გარეთ, ან ესენი იყვნენ შიგნით. გაოგდა კაცი, რა ქნას ახლა? მოკლედ ახლა დანარჩენი ცხოველები მათ ჩასიძებულს ეძახიან. სანდო წყაროებიდან გავიგე რომ მელიამ გალიაში ჩაკეტილ მელიას კითხა: რაზე ზიხარ ბრატო? და კუდი გოუკიცინა. სხვათა შორის ცხოველების თავშესაფარში საკმაოდ კარგი პირობებია. აქვთ გათბობა, აქვთ წყალი, აქვთ სამჯერადი კვება. საგარბი ხარ დაზოვიჭი? მოდი ბიჭო, რა იყო ბიჭო, წყალზე რაფერ დაეფეთე ბიჭო. რჩევა ჯაბოვიჩისგან. ნუ იტყვი რომ ფუტკარი ყველაზე მშრომელი მწერია, რადგან მე არც ერთხელ არ მაქვს ნანახი რომ ფუტკარი ბლოკის ცეხში მუშაობდეს. სოფლიოში ვებხვის პოპულაცია იზრდება. ცოტაყანში შეიძლება იმდენი იყვნენ, რომ ერთ მამაკაცზე 4 მანდილოსანი და 5 ვებხვი მოდიოდეს. ან ვებხვივა, ნადირივა, დაზოვიჭი. მოკლედ ვებხვის რაოდენობა ისე გაიზარდა, რომ არ არის გამორიცხული კაპანაძეებს გადაასწროს. ცნობისთვის ვებხვი არის პანტერათა გვარის წარმომადგენელი, თუმცა არასოს არ დადის გვარის შეკრებაზე. ეთყობა სიმთვრალე აქვს ცუდი. სხვათა შორის ვებქვის საკმაო ძვირი ღირს, მაგრამ თუ საშუალება არ გაქვს, შეგიძლიათ კატა გაბეროთ. კატა, კატა ტრუბკით. ასევე გაითვალისწინეთ, თუ ვებქს კარგად არისტობთ, ახლოს გასწობა არასოდ სცადოთ. მიგნება ჯაბოვიჩისგან ამ უსაყვალესი პიროვნებისგან. ვებქვი გარეული ცხოველია, თუმცა თუ ბავშვს მოანათლებ, შინაური იქნება. ვებქვიდან ლოგიკურად გადავდივარ დელფინზე. მეცნიერების აზრით, მამრი დელფინები ერთმანეთს დედრების მოხიბლაში ეხმარებიან. ოღონდ ერთი პირობით დედრმა დაქალიც უნდა წამეიყვანოს. ხოლო მდედრი დელფინები ერთმანეთს ეხმარებიან, რომ შეუფასონ ის მამრი კარგია, არის ოჯახში შემოსაშვები, აუში შემოსაშვები. რავი, ძაძარი დელფინები. დაიმახსოვრეთ, ჩემო მეგობრებო, შეიძლება დელფინს ბევრი მინუსი აქვს, მაგრამ ძმაკაცობაში არასდროს იჭრება. თაზოვიჩ, იძმაკაცე დელფინთან, რა ვადებიჯერ, ერთი კაი ქალთევზ არ გაგირიგოს, ბიჭო. სანდო წყაროებიდან გევიგე რომ ქართველი მამრი დელფინები დედრებს სერენადასაც უმღერიან. არ იყო არა გამეცანა დავიდან, შუა ზღვაში გადამაგდე ნავიდან. ცნობისთვის მე არავის დახმარება არ მჭირდება, ჩემსა და მანდილოსნებს შორის ურთიერთობის დალაგებაში ჩემი ჰაბიტუსი მეხმარება. მორალი ჯაბოვიჩისგან, თუ არავი გიყურებს, კროსვორდს გაცილებით უფრო მალე შეავსებ. ექსპერტებმა დაადგინეს, რომ საპონი კანს აზიანებს. ესე იგი, აბაზანაში სამღერლად სულაც არ გვაქვს საქმე. ანუ ის, ვინც თავს უვლის, გამოდისო საერთოდ არ უვლის თავს. ჩემო მეგობრებო, თუ ახლა გასაპნული ხართ და მიყურებთ, დაუყოვნებლივ მოიშორეთ და გადაივლეთ წყალი. ცნობისთვის 72%-იან საპონს ბანკში უფრო მაღალ პროცენტში მოგცემენ. მოკლედ საპონი კანს აზიანებს, როგორც ხედავთ, ყველაზე მეტ საპონს მე სახეზე ვისმებ ხოლმე. ასე მიყვარს ხოლმე თაზოვიჩი. დაკვირვება ჯაბოვიჩისგან. აკლებს, რომელმა ცხოვრებაში ბევრი შეცდომა დაუშვა, სირაქლე მეწოდება. ხო, კარგად მოусმინე თაზოვიჩი, ამას თუ მარტო აკლებსზე არ მიდის ეს. კომპანია რენომ ერთ-ერთ ფრანგულ სოფელს ყველა მოსახლეს თითო ელექტროავტომობილი დაუყურიგა. თაზოვიჩი, ხომ გეუბნებოდი ჩემო ზამიკო, სოფლელობა პრივილეგიაა. შენ მეუბნები გოიმობაო და თურმე პრივილეგია ყოფილა შენს მობას მიცანორა. შენ მაინც ვერ გამოხვედი სოფლელობისგან, მაგრამ მოსახლეობამ სანამ მანქანებს დაგვირიგებს, ჯერ გზები მაინც დაგვიგეთო. ა ფაქტთან დაკავშირებით
უმუშევრა დარჩენილმა ცხენება აქცია გამართეს. აუ რას ვაჩენებ დაზოვიჩ? მოკლედ აცი ამ სოფელში სიმინთან ერთად მანქანების ჰიბრიდული იქნება. სანდო წყარუებიდან გავიგერო ზოგიერთი უკმაყოფილო ყოფილა. წყავ ამ მანქანას და არ გეიხარაო. Let's go again. Prangeb, shen go again. Bonjour. Minda u mimartu am kompanias. Mets prangi war, cheo megobrebo, ubralot sazrebia chaketil da Baghdadshi tskhorob. Aqa 1.38 zeltsadia, 35. Liriuli gadakhveba Jabovichiskan. Mi arasos qopil war diletanti, radgan tsarmodgen ar maqs, turas nishtavs es sitqva. Madonna's video Instagram-მა დეზინფორმაციად გამოაცხადა. ჩემი აზრით, ნასტროიკებშია შესული და რაღაცაზე აქ ხელდაჭერა და მითოცაშალა თუ არა ვიცი მე. კიდე კაი ჩემთვის რაც აქვს ჩაგდებული, ეგენი არ დოდო თუ არა? მე რეგენა ხა შე ტაზოვიჩ სკანდალის აგორება. უი, საყოველთაო ფაქტია რომ მადონამ Facebook-ზე დამატების მოთხოვნა გამომიგზავნა, მაგრამ მე როგორც იმერელი კაცი, აქედან პატივის ცემის ნიშნად გაუგზავნე ტყემალი, ჩურჩხელა და ჭადისკბილი. მოკლედ მადონას ვიდეო Instagram-ა დეზინფორმაციად გამოაცხადა, ხოლო ჩემი გოგირდის აბანოებში გადაღებული ვიდეოები მარაზმად. სხვათა შორის ჩემს დადებულ ფოტოს ერთხელ 1000 ლაიკი ჰქონდა. არა ბიჭო, გახტილი პამელა ანდერსონის ფოტოს ცოტა ლაიკი ეკრებოდა. თაზოვიჩ, შენ თუ Instagram-ი არ გაგიკეთო, აგერ შენ და აგერ მე, მეკაცი არ ვიყო. რა გაყვირებს, რა ხელებს მიშლი ბიჯო? Instagram, აი, თუ ბიჯო, აგო პროდიუსერი. აგარ მიდა ბიჯო, ამა რაღაც არის. რა იყო ბიჯო, Instagram-ია, კი არ გიქმეს რა. კონდეს, ისა გეიხაღანე შენ სამ გოგუებში. ალაიქე, დაგულე რაღაცა, ხედი ბიჯო. აუ, გამანებე თუ კაცი ხარ, თავი. ნაკოლი ჯაბოვიჩისგან მადონა გასაღებს ტილოს ქვეშ მალავს. გაჟონა ინფორმაცია რომ წლის ბოლომდე ყვითელი ავტობუსი ქალაქში აღარ ივლის. ანუ აცი გარაჟიდან ტკბილ მოგონებებში გადაინავსებს. არადა ცოტა ხანი რომ მოგეცადათ შეიძლება ჯარტის მაგრად ანტიკვარიატის მაღაზიაში ჩაგებარებიათ. რა არის დასამალი? ზოგიერთ მათგანს ისეთი ხმა ჰქონდა, ისე ჭირჭინობდა, თვითონ გეუბნებოდა თავის გულის ნადებს. მარა ჯარტს ახლა ისეთი ფასი აქვს, კაი გაზიპინებული Ferrari მოგივა. ქალბატონებო და ბატონებო, არ შემიძლია ჩემი წუხილი არ გამოხატო ამ ფაქტსთან დაკავშირებით და ამიტომ ჩემს ყვითელ მეგობრებს ერთი ორი სიტყვით გამოვემშვიდობები. მალე ყვითელი ავტობუსები აღარ იქნება. ე? მიყავთ ჩემი ყვითელა. აცი ვიღამატარებს საათნახევარი უფასოდ. რამდენმა წვილმა გაიცნო ერთმანეთი შენ შხლეტვაში. სადღა გავიგებთ ფრაზებს? გადაიწია, გადაიწია, კიდე არის იქეთ ადგილიო. ა შემიღე უკან ჩანტები მაქვს. სადღა დამამიჯებენ ფეხს ახანაღით ფეხსაცმელზე? მაგრამ ახანაღით ფეხსაცმელი თუ გაქვს ავტობუსში დაჯანდაბაგინდა. რითი აროს აწი ჩემა შალვანათელაშვილი თუ არა გუგავა ისედაც მეტროთ დადიოდა. სადღა გადმიცადო ჰაერის უკმარისო? აგარვა გავრადგურდი კაცი. ახლა ჩამესმის ხურში შენი ბღვილი. მაგმარზე რომ რადიოდი ვარაზე. ე, როგორ მომენატრება? კონტროლიორის ნათქვა. თუ შეიძლება ბარათები გადმომაწოდეთ, იმდგევარ წყლე და უკან უკან მომიყვა. ტაბლოზე დაწერილი ორი წუთის მაგირა, 10 წუთში რომ მოდიოდი, მაგრამ მაინც მოდიოდი შეგაფურთხულებულა შენ. აცი როგორ გადავაგვიარო სამსახურში გამეც მაწყდა ისეცა. გავადრო და მოუყვებით შვილებს. რომ მეტრომას დიდი ძალა აქვს. აი ეს დაგჭა შემოყვითელო ავტობუსო შეგა. დაზოვით, წამოდი სანა ბოლო დღეებია. გავყვევი თუ არა? რა მიყვას გდაში ფეხით მე? წამოდი ხუავა ჩიგინჩიგინი გაზე. ფულს მაისტარი ტინა, ხმეს.